ეს იქნა წაკითხული სახარება, სადაც მაცხოვარმა 10 კეთროვანი ადამიანი განწმინდა. ეს 10-ვე განიკურნენ და ერთმა იპოვა მხოლოდ ძალა იმისა, რომ უბრუნებულიყო უკან და ღმერთისთვის მადლობა შეეწირა და მადლიერება გამოიხატა. Რა შეიძლება აი აქ თქვათ, რა იპოვა იმ ერთმა ადამიანმა, აი რატო იყო, რომ ის მოვიდა მარტო და დანარჩენი ვერ მოვიდა? Ა ძალიან მარტივად აგიხსნით ახლა. მე რო თქვენ გითხრათ ახლა რომ ვინმე რო დაგავალოთ, სეპირათ რომ ექვს ნიშნან ის რიცხვი გამრავლოთ ექვს ნიშნა რიცხვს. რთული რიცხვები ხო? თქვენ ალბათ ყველანი ვერ შეასრულებთ ამას, ხო? და განა ვერ შეასრულებთ, უბრალოდ გაიტყვით კიდეც რომ ნეტა ეს საერთოდ შეიძლება რომ ვინმე გააკეთოს. მაგრამ თქვენთვის ეს არის წარმოუდგენელი. Agram თქვენ ხომ იცით რომ არსებობენ ადამიანები რომლებიც ამას აკეთებენ. არიან ადამიანები რომელსაც ამის გონება გააჩნია და ეს ადამიანები არ არიან დასრული ადამიანები, ზოგი ახალგაზრდა ადამიანსაც შეუძლია ეს გააკეთოს. Ანუ ნახეთ ის რა ჩვენთვის წარმოუდგენელია, ის რა ჩვენთვის არის შეუძლებელი, თითქოს შეუძლია გააკეთოს ვიღაცა. აქაც ზუსტად იგივე გვაქვს ჩვენ. ჩვენი სარწმუნოების ნაკლებობა ჩვენ არ გვაქვს ის სარწმუნოება, მიხვდით? ჩვენ დავდივართ ტაძარში, ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას საიდუმლოებებში, მაგრამ ჩვენი სარწმუნოების ხარისხი არ არის მაღალი. და ჩვენ ვერ ხვდებით, მიხვდით? ბევრ ამას ვერ ხვდებით. ვერ ხვდებით რისთვის უნდა ვიყვეთ მადლიერი ღმერთის. ჩვენ კარგად ვისწავლეთ რა, რომ ადამიანი როცა რამეს გაგვიკეთებს, როგორ უნდა ვიყვეთ მისი მადლიერი. შეიძლება მთელი ცხოვრება დაივალდებულო ადამიანმა თავი, რომ ადამიანს ხომ ხდით რაღაცას რომ გაგიკეთებს, მთელი ცხოვრება მადლიერი. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, როგორ უნდა ვიყვეთ მადლიერი ღმერთის. აი ეს ცოცხალი რწმენა, რომელიც როგორ არის იცით? ეს ნუ ფიქრობთ, რომ თქვენ გექნებათ და თქვენ შეიძენთ ამას. ეს არის მდგომარეობა, რომელიც თვითონვე მიდის ღმერთისაკენ, რომ მადლობა შეწიროს. თავს კი არ აძალებს. მიხვდით, არ შეუძლია სხვაგვარად. აი ხო გინახავთ ახლა ადამიანი, ხო? ანუ ხო აი ზრდილი ადამიანი როგორი არის? რაიმეს რო გაუკეთებ, იმ წუთში მადლობას გიხდის, ხო? მოგრძალებულია, მადლიერია ადამიანი, ხო? იქ ვიცით ერში ჩვენ რატო რისთვის უნდა შევწიროთ მადლობა ღმერთს, მაგრამ აი როდესაც დგება საკითხი, რომ ღვთის წინაშე როგორი უნდა იყოს ჩემი დგომა და ჩემი მადლობის თქმა, და რამდენ ხანი როგორ უნდა განხორციელდეს ეს, აი ეს ადამიანებს არ გესმის. და არ გესმის იმიტომ კი არა, რომ ჩვენ რამეს გარეგნულად არ ვაკეთებთ. არ გესმის ჩვენ იმიტომ, რომ ჩვენი სარწმუნოებრივი შინაგანი ხარისხი არ არის მაღალი, თორემ ის თუ არის მაღალი და სარწმუნოება თუ არის ცოცხალი, ის აუცილებლად გიბიძგებს ამ მადლიერების. შეიძლება ჩვენ გონი ამიტომ ვიძახით, რომ რწმენა ლოცვაც თქვენ უფიქრობთ, რომ ლოცვის ძალას ჩვენ თვითონვე ვიკრებთ. ლოცვის ძალას ადამიანს ღმერთი ანიჭებს. ჩვენ უბრალოდ ჩვენი თავი უნდა გავამზადოთ ამისთვის. და რა არის ჩვენი თავის გამზადება? ცოდვების და ვნებების შემცირება და საკუთარი თავის მოყვანა ისე, რომ ღვთისმცნების შემსრულებელი იყო. ანუ შენი გონება და შენი გული, შენი მოქმედებები განიწმინდოს, რომ ამით გაამზადო შენ საკუთარი გული, რომ ღმერთი მოვიდეს ამ გულში. და როდესაც ღმერთი მოდის, აი როგორც პავლე მოციქული ძახის, რომ მე კი აღარა ვარო ცოცხალი ეხლავ. ეხლავ ჩემ შორის ცოცხალია ქრისტე. ანუ ის აღასრულებს უკვე ამ მადლიერების გრძნობას. ის აგძრავს შენ სხვანაირად უბრალოდ მე აღარ შეგიძლია ადამიანს. მაგრამ როდესაც შენივე განწყობებით, შენივე ცხოვრება არ იცვლება. შენ როდესაც მცნების მიხედვით ცხოვრებას არ ცდილობ, ამითი გული, რომელიც აი ჩვენ გვაქვს ყველაზე მთავარი, რისთვის სადაც ღმერთი შემოდის, აი ეს გული არ თავისუფლდება. ანუ არ არის ეს წრწმენა ჩვენი ცოცხალი. ამიტომ ჩვენ ყველანი ვართ ხოლმე როგორიც ის აი უმეტეს შემთხვევაში იმ 9 ადამიანის მსგავსები უფრო ვართ, რომლებმაც ვერ იპოვეს. ნახეთ როგორ წერია: ვერ იპოვესო ესო დენი სარწმუნოებაო, ვერ იპოვესო რომ მოვიდნენო და მადლობა შეწირონ და დიდება შეწირონ ღმერთსაო და გარნა უცხო თესლი მხოლო ესე. ნახეთ აქ რა არის თავარი.
გაიხსენეთ ბიბლიურად. როდესაც დავით სერგო, როდესაც ისე იგი პირველობა გადადის, იცით თქვენ ებრაელთა ერში როგორ იყო, უმცროსი შვილი იყო მემკვიდრე. Მაგრამ რამდენჯერ იყო ასეთი მდგომარეობა, რომ უმცროსი შვილი გახდა მემკვიდრე. Და ჩვენც რო ავიღოთ ეკლესია, ჩვენ ებრაელი ხალხის, ანუ იმ რჩეული ერის მერე მოვედით. მიხვდით, ჩვენ მერე მოვედით, უფალმ იესო ქრისტე ვირწმუნე და ჩვენ შემდეგები ვართ. Და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამას აფასებდეს ადამიანი. აი ქიძახის გახსოვთ მაცხოვარი, რომ ანუ გარნა უცხოთესლი მოვიდა ესე. რჩეულმა ერმა ვერ გულისხმაყო ის, რაც უნდა გულისხმაეყო და ჩვენ ქრისტიანები გაჩნდნენ ამის მერე. ქრისტიანები მოვიდნენ ამის მერე და ჩვენ ვადიდებთ ახლა უკვე ანუ მოსულ მესიას და განკაცებულ ღმერთს. ამიტომ აი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ეს გვახსოვდეს, რომ ჩვენც არ ვართ ჯერ იმ სრულყოფილ მდგომარეობაში, რომ ცხონება იყოს, ესე იგი ჩვენი ცხონება უკვე იყოს შესაძლებელი. ჩვენ ვართ კიდევ გზაში. ჩვენ ვართ კიდევ ცხონების გზაზე, მივდივართ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სარწმუნოებრივი ხარისხი აუცილებლად იზრდებოდეს.